ყველაზე გენიალური აქტი, რაც ადამიანს შეუძლია განახორციელოს, ეს არის აი ამ დოგმებიდან, ჩარჩოებიდან გასვლა. რომელიც არის შიზოფრენიის კეთილი აქტი, რაც არის ხელოვნება. ხელოვნება არის შიზოფრენიის კეთილი აქტი. ანუ ჩვენ გავდივართ ობივატელის ბურჟუას აზროვნების, ასე ვთქვათ, ფარგლებიდან და შენ მე მაჩვენებ იმ საოცარ იმიჯს ადამიანის ლამაზ ხატს, რომელსაც მიქელანჯელო და ლეონარდო და ვინჩი მიხატავს, არა საოცარ მადონას, არა რომელსაც შენ როგორც მსახიობი მიჩვენებ, არა რომელსაც რეჟისორი მაჩვენებს, რომელსაც მწერალი მაჩვენებს, რაც ადამიანს შეუძლია იყოს. ადამიანი არის ღმერთის სახისა და ხატის მიხედვით შექმნილი. აი ამას ჭირდება დანახვა და ეს არის შიზოფრენია. რომ ეს დაინახო, რომ ადამიანს კარგიც შეუძლია იყოს, იმიტომ რომ ცუდი ყოველ ნაბიჯზეა. არა? ქაქი ყველგან ყრია, მაგრამ აი ეს ღმერთი ადამიანი, არა მიქელანჯელოს დავითი, ყველგან არ ყრია. და ის ამას რო განახებს, ის გიჟია. ხო და ჩემი ამბიციაც და ყველა ადამიანის ამბიციაც უნდა იყოს, რომ კარგი გაგებით გიჟები ვიყოთ. და რა პროფესიით გამოიხატება, მაგას არა აქვს მნიშვნელობა. კარგად თუ აკეთებ შენ საქმეს, გიჟი ხარ, ესე იგი, და კარგია რომ გიჟი ხარ. შენ ხარ ჩემი ბატონი.